Tunisi susaptqobis zalebma ramdenime ateuli momitingis cinaagmdeg, romlebits gadamdgari prezidentis martveli partiis dashla sitkhovdnen shemsadeni gazi da tsqlis ch'avli gamoiqenes prezidentis Al-Abidin Ben Alis mier Tunisis datovebis shemdeg qoqnis premier-ministri Mohamed Ghanouchi koalitsiuri mtavrobis sheknas stilobs. Akhali mtavroba dges sagamos unda gamotsxades paralelurat ki Tunisi morgi saprotesto talga agorda radgan mokalakebs akhali mtavrobis zveli magalchinosnebi dakomplekteba arsult. Tunisis eks-prezidentma Ben Alis martsxma arabuli samqaro შოკში ჩააგდო, სადაც ავტოკრატიული მართველები რეპრესიულ მთავრობებზე კონტროლს ახორციელებენ. მთელი ღამის განმავლობაში ქალაქის სხვადასხვა რაიონში ორმხრივი სროლა იწმოდა. დეკემბერში დაწყებული არეულობის მთავარი მიზეზი უმუშევრობა, სიღარიბე, კორუფცია და რეპრესიები გახდა, რომელსაც 100 მეტი ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა.